Cerdat ges mere aires, gadamales, han haroshi hanats eklesiashi. Polos isev dadges, taziane pulishiak etes, sot achnistink in nadar bazevel mamaus okros pracheu rebaus. Tromeleps zox moezona zoxara, tumsast alini, asetit zugvart. Udareb den restaurația zgrebau den. Magram ehla shemozartulia qobe tsagaravin aktsevs quradrabas vin ar batr. Ise okros petro tishneideba. 1-2 tve ikneb. Zona darbazebshi mamauda imas moundomebi ase tkves komunistebis dros aiges ek zegli da svata shoris zevit aris kharuebs uzaxten amotkhrili miçebi iqo sadats adre mosaval sinakhavden samteloebats albat mtavadebi da ხაცები და იქ ჩდამალ ესე ძეგლი. მე რესტავრაცია გაუკეთეს მე ეკლესიაში, მალავდი ეკლესიის დარაჯი მალავდა იმ ძეგლს. დროთა განმავლობაში მე აღადგინეს და ადგეს ის. მე-18 და მე-20 წლებია საბჭოთა კავშირისა, როცა გამოიყვანეს პიროვნების კულტი ისა და იქიდან დაიწყო ყველაფერი. Ასე იგი ძეგლების აღება, სახელის წაშლა, ის და ქვეყნის მტრათმონათვლა და ანტიკური ხანის ხორბლისა და პროდუქტების შესანახი მიწაში ამოშენებული ისინი. Და მოპირდით იმ ხარვეებში ჩადდებას და ზეიდან ახლა იქ ბუჩქები რამე და ის Arcetie, si potra, ai helcic moguita, da, nimaze, zegle. Da, te hantal muangret, hanisara, da, sa srapoti, o da sa malia. Sa mogret meret azarši, ma, ca si sa sulieru seminarii, dan mohdat romș. Da, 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 Și evita netta, dar și noi îi se trece și sadrați, îi se dau male, tu i-tom la rața. Mi-o pare, dar nu e citruit, a se i-o tu i se i-o acobam de drem de și eu ne-aș ciune. Romele Stalini s-a admis sigvarul izgansa cu trebuli mizeziț coniat. Ambopen rom soselos, a ca uricalit șehvarebia, dar adgilo privebs, tafșe sa pariți miuțiat. საქართველოში ყველაზე მეტად შემორჩა სტალინის ძეგლები, იმიტომ რომ ცხადია მისი წარმომავლობის გამო. რაც შეეხება თვითონ უშუალოდ წრომს რატომ შემორჩა, აქ განსაკუთრებული ლეგენდა არსებობს. ლეგენდაა თუ სიმართლეა, ხა ეს ალბათ არავინ არ იცის და ამის შესახებ ჩვენს დოკუმენტურ ფილმში ვსაუბრობთ, რომ რეალურად სტალინი როდესაც გორის სასულიერო სემინარიაში სწავლობდა, მაშინ სოსელო იყო. Მისი ჯგუფელი, ანუ თანაკლასელი ამ სემინარიის, წრომიდან იყო დავითაშვილის მღვდელი, დავითაშვილის შვილი. Მისი შთამომავლები ცოცხლები არიან და მათაც იციან ეს ისტორია და ეს ისტორია გარდა ამისა ძალიან კარგად აქვს ასახული მწერალ დავით სულიაშვილს თავის ნაწარმოებში. Თუ არ ვცდები ამ მოთხრობას, ქვია გული დაუცხრომელი. Იქ აქვს აღწერილი აი ეს პერიოდი, როცა იყო სტალინი სადღაც 10-დან 14 წლამდე. Და ამ სემინარიაში სწავლის პერიოდი, როდესაც უპატრონო ბავშვი იყო რაღაცნაირი ესეთი ძალიან გაჭირვებული ოჯახიდან და მღვდელი ახლა შედარებით შეძლებული ადამიანი იყო და ძალიან ეხმარებოდა ამ ბავშვს. Მის თავისი მეგობრის შვილს და მოყავდა კიდეც აქ მერე ვითომ აქაური გოგო შეუყვარდა, მაგრამ არ გაატანეს სტალინს ეს გოგო, იმიტომ რომ ყაჩაღი იყო იმ დროისთვის ჯუღაშვილი, დაზდევდა მეფის ოხრანკა და ყველა და არავინ არ გაატანდა მაგას ახლა თავის შვილს. Მოკლედ ეს ისტორიები უკავშირდება წრომს. Машин революციის დრო იყო და რევოლუციონერად ითვლებოდა და დავითაშვილი მიხეილ დავითაშვილი რომელიც იყო ამ ეკლესიის მღვდლის შვილი მასთან ერთად სწავლობდა და მეგობრობდა იმასთან და იმალებოდა წრომის ეკლესიაში იქ არის სამალავი ადგილი სადაც იმალებოდა და მოხუცები ვინც იყვნენ ამ სოფელში საჭმელიც კი გადაქონდათ ხოლმე ჩუმად რაც შეეხება კითხვას, უნდა იდგეს თუ არა სტალინის ძეგლი მათ სოფელში ადგილობრივების ნაწილი ასე პასუხობს. Რა ვიცი, რო არ იდგეს ძალიან დაგვაკლდება და რა ვიცი. ეს უნდა იყოს, ჩემი ხმართ ისე უყვარს ეს ძეგლი, არ ვიცი. ხო, ბავშვები კი ცხოვრობენ. Ამის გამო, რა? Სოფელს უყვარს საერთოდ. Давай, როშ ხამო.
ეხლა ძალიან კარგად ამშვენებს სოფელსა, მშვენივრათა. აა უბრალოდ მარტო ის რაც არის რომოა ვიღაცა, ვა, სალინი ძეგლი ქონდეთ, ნახე. რეჟისორი ნინო ჩუტკერაშვილი, რომელიც წარმოშობით სოფელ წრომიდან არის, სტალინის და მისი ძეგლის მიმართ ახალგაზრდების დამოკიდებულებას ასე აფასებს. იცი, თაობა იცვლება და ახალმა თაობამ უკვე მთელ საქართველოში და რა თქმა უნდა ყოფილ საბჭოთა კავშირში უკვე აღარც სტალინი იცის ვინ არის და აღარც ლენინი იცის ვინ არის. რაც შეეხება უშუალოდ ძეგლებს და თუნდაც სტალინის მუზეუმს, ნუ ხა ეს იყო ისტორიული ფაქტი და ამას ჩვენ ვერ შევცვლით, მაგრამ რაღაცნაირად შეგვიძლია ამას უფრო თანამედროვე მარკეტინგის პრინციპებიდან გამომდინარე შევხედოთ და როგორც ბრენდ შევხედოთ. ალბათ ხა როგორც ბელადის სიმბოლო ასე არ შეიძლება ამზეც შევხედოთ, უბრალოდ ეს ძეგლი, წრომში არსებული ძეგლი საინტერესოა ძალიან ბევრი უცხოელისთვის, ბევრი ჩამოდის და უბრალოდ ნახულობს და რაც შეეხება თვითონ წრომის ახალ თაობას, მათთვის ვინ იყო სტალინი თანდათან უფრო ბუნდოვანი რჩება და ყოველ შემთხვევაში არ ვიცი დარჩეს თუ არ დარჩეს, სოფელმა გადაწყვიტა რომ დარჩენილიყო და რაღაცნაირად ეს ისტორიის სახით ასე შემორჩენილიყო. რა ვიცი, დანარჩენი ხალხმა თვითონ გადაწყვიტოს.